Status Studio წარმოგიდგენთ. Ტექნოლოგიური პროგრესი ცვლის გარემოს, სადაც ვცხოვრობთ. ცვლის სტილს, როგორც ვცხოვრობთ. დროულად გაიგო თანამედროვე ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ, ნიშნავს იცოდე, როგორი იქნება სამყარო ხვალ. Tehnicul de programul inovației, când se mai cifruri la egeste. Colonat Hșabat, Tchramet Saatsa da Ottaat Sutse, TV Sami Setersi. Cifruri la egeste, sponsoria Alta, Charte Idea. Arsebobs pero, romelits mudmivat da strafat ganzdis ganvitarebas, tanamedroe tekhnologiebi, soret am segments ekutnis. Progresis paralelurat, chven vtsdilobt qovoltvis movitanot tkvenamde tsifruli samqaros majistsema, rom ar gamokchet artserti mnishnovani moulena. Rogorc mikhvdit, es tsifruli digestia. Gamarjoba. Electroenergiei scarese, tanamedrove adamienii, ცხოვრება წარმოუდგენელია. Სწორედ ამიტომ ჩვენ მუდმივად ვეძებთ energiei მოპოვების ძარფიან საშუალებებს. Sul უფრო და უფრო ხშირად გვესმის იმის შესახებ, რომ მოცემული პროექტი იქნება ნახშირის ელექტროსადგურზე უფრო იაფი. Ეს კი თერმობირთული მომავლის გარანტიაა, მაგრამ ამ ერთი შეხედვით აუხდენელი ოცნების განხორციელების ალბათობის დაჯერება არც ისე მარტივია. 4-შაბათს 15 ოქტომბერს კორპორაცია Lockheed Martinმა განაცხადა, რომ განახორციელა ტექნოლოგიური გარღვევა ბირთვული სინთეზის საფუძველზე, ენერგიის წარმოშექმნაში და პირველი რეაქტორები, რომლის განთავსებაც შესაძლებელი იქნება სატვირთო მანქანის სახურავზე. Გამოჩნდება უახლესი 10 წლის მანძილზე. Პროექტის მმართველმა Tom McGuire-მა განაცხადა, რომ ცირე ჯგუფთან ერთად მუშაობდა თერმობირთული ენერგიის წყაროს შექმნაზე საიდუმლო ლაბორატორიაში Lockheed Skunk Works 4 წლის მანძილზე. Ახლა კი მზადაა წარუდგინოს პროექტის საზოგადოებას და მოიძიოს პოტენციური პარტნიორები, როგორც სამეწარმეო, ასევე სამთავრობო სეგმენტში. Პირველი საჯარო გეგმა წარმოადგენს შესაძლო 100 მეგავატიან რეაქტორს 2.3 მეტრზე, რომლის განთავსებაც შესაძლებელი იქნება დიდი სატვირთო მანქანის სახურავზე, რომელიც დაახლოებით 10-ჯერ უფრო მცირე ზომისაა, ვიდრე თანამედროვე რეაქტორები. Თავის განცხადებაში პენტაგონის უმსხვილესმა მომარაგებელმა აღნიშნა, რომ გეგმავს კომპაქტური თერმობირთვული რეაქტორის შექმნასა და ტესტირებას ერთ წლამდე ვადაში, ხოლო მუშა პროტოტიპი გამოჩნდება უკვე 5 წელიწადში. Lockheed-ის მუშაობამ თერმობირთვულ ენერგიაზე შესაძლოა ხელი შეუწყოს ენერგიის ახალი წყაროების შემუშავებას ენერგეტიკის მზარდი დეფიციტისა და მისი თანდევი პრობლემის ფონზე. Პროგნოზები მიუთითებს, რომ მომავალი თაობის ენერგიის მოხმარება გაიზრდება 40-50%. Თუ პროექტი გაამართლებს, Lockheed-ის ნამუშევარი იქნება საკვანძო გარღვევა სფეროში, რომელსაც მეცნიერები თვლიან როგორც უკიდურესად პერსპექტიულს, მაგრამ დღემდე არ გამოჩნდა სიცოცხლის უნარიანი ენერგეტიკული სისტემები. Და საქმიან ურთიერთობებში არც თუ ისე მცირე ადგილი უჭირავს ელექტრონულ ფოსტას. Google-მა ამ კუთხით გადაწყვიტა არ დასჯერდეს Gmail-ს. Google-მა წარმოადგინა ახალი საფოსტო სერვისი Gmail-ის შემქმნელებისგან, რომელმაც მიიღო სახელწოდება Inbox. Ახალი სერვისი მუშაობს Gmail-ის ბაზაზე, ამიტომ მომხმარებლის ყველა შეტყობინება, იარლიყები, ფილტრები და კონტაქტები Gmail-იდან უკვე არის ახალ ფოსტაში. Როგორც აღნიშნავს Sundar Pichai, Android-ის და Chrome-ის პროდუქტების უფროსი ვიცე-პრეზიდენტი, Inbox Gmail-ისაგან მეტია ვიდრე უბრალოდ ფოსტა. Inbox არის როგორც მოგზაურობა მომავალში ინფორმაციის ორგანიზების პრინციპულად ახალი ხერხი. Inbox-ი აფართოებს Gmail-ში წინა წელს შეტანილი კატეგორიების ფუნქციონალურობას, რომელიც იძლევა მსგავსი წერილების უფრო დიდ მოცულობასთან მუშაობის შესაძლებლობას. Მაგალითად, ყველა ჩეკი და საბანკო ამონაწერი შეგროვდება ერთ ჯგუფში. მომხმარებელს შეუძლია დამოუკიდებლად აირჩიოს პირობა, რომლის მიხედვითაც მოხდება ჯგუფის ფორმირება. Ლოკებისა და საკვანძო ინფორმაციის ფუნქციები იძლევა პირველივე შეხედვით ყველაზე მნიშვნელოვნის პოვნის შესაძლებლობას. Inbox-ი გამოყოფს წერილის საკვანძო მომენტებს, ამასთან წარმოდგენილია ინფორმაცია, რომელიც არ არის მოცემული წერილში, მაგრამ არსებობს ინტერნეტში. მაგალითად, ჯავშანის ან თქვენი ამანეთის სტატუსი რეალურ დროში. Როგორც აღნიშნა Sundar Pichai, Gmail-ის სერვისი არსად არ გაქრება. Როგორც კი თქვენ დაიწყებთ ახალი აპლიკაციის გამოყენებას, მალე მიხვდებით, რომ ის საერთოდ არ გავს Gmail-ს და სწორედ ამაშია მთელი აზრი. Შემდეგი სიახლე, რომელზეც რამდენიმე წამში გიამბობთ, ასევე მჭიდროდ არის კავშირში Google-თან და ის კიდევ უფრო ახლოვებს ვირტუალურ სამყაროს რეალურთან.
გიგმა კორპორაციებმა Google-ის თაოსნობით ჩადეს 542 მილიონი დოლარის ინვესტიცია ახალგაზრდა კომპანიაში Magic Leap, რომელიც სპეციალიზირდება გაზრდილი რეალობის მოწინავე ტექნოლოგიების შემუშავებაზე. Magic Leap-ის აიდუმლოდ გაშვებაზე არც ისე ბევრია ცნობილი. აღნიშნულია, რომ კომპანიის პლატფორმა ერთ გარემოში რეალური და ვირტუალური ობიექტების გაერთიანების საშუალებას იძლევა. Magic Leap ამტკიცებს, რომ მისი ტექნოლოგია უზრუნველყოფს 3D გარემოცვის ძალიან მაღალ რეალისტურობას, რომელსაც ვერ იძლევა არსებული მოწყობილობები. Როგორც მოსალოდნელია, Magic Leap-ის ერთ-ერთ პროდუქტს წარმოადგენს განსაკუთრებული ტარებადი გაჯეტი, რომელსაც შეუძლია მომხმარებლის თვალების მდგომარეობის განსაზღვრა და გამოსახულების უშუალოდ თვალის ბადურაზე პროექცირება. მოწყობილობა მიიღებს ინფრაწითელ კამერას, რომელიც საშუალებას მისცემს აღადგინოს დამატებითი რეალობის სივრცის სიღრმის ეფექტი. Google-ის გარდა ფინანსირების 9.5 მილიარდიან რაუნდში მონაწილეობა მიიღეს კომპანია Qualcomm-მა, სტუდია Legendary Entertainment-მა და სხვებმა. Უკან მომავალში ალბათ ყველას გვახსოვს. Თუ ასეა გვემახსოვრება ფრინავი სკეიტბორდიც. Ახლა ვნახოთ, რამდენად არის შესაძლებელი მისი რეალობად ქცევა. Resurze Kickstarter გამოჩნდა ახალი პროექტი, რომელიც hoverboard-ის გამოჩენას ფილმიდან უკან მომავალში ერთი ნაბიჯით წინ წევს. ზედაპირზე ფრენისთვის handover-ში ჩაყენებულია 4 მაგნიტი, რომლებიც უზრუნველყოფენ hoverboard-ის ჰაერში ყოფნას. თუმცა აღსანიშნავია, რომ ფრინავ skateboard-ს გადაადგილება შეუძლია მხოლოდ გარკვეულ ზედაპირზე. ასეთი ტექნოლოგია გამოიყენება მაგნიტურ ბალიშზე მატარებლების მოძრაობისთვის. სამწუხაროდ handover ჯერჯერობით არ არის აღჭურვილი ძალური დანადგარითა და სტაბილიზაციით ზირების სისტემით, რაც ხდის skateboard-ის მართვას უფრო პრობლემატურს. Hoverboard-ის ტესტირებისას ის მუდმივად მიდიოდა drift-ში, იმის მაგივრად, რომ მოეხვია საჭირო მიმართულებით, იუწყება რესურსი N-gadget-ი. იმის მიუხედავად, რომ მოცემული ტექნოლოგიის განვითარება ამჟამად საწყის სტადიაშია, შემქმნელები სამომავლოდ გვთავაზობენ ლევიტირების შესაძლებლობის გამოყენებას სახლების ასაზიდად, სტიქიური უბედურების დროს, როგორიცაა მაგალითად წყალდიდობა. მოცემულ მომენტში handover-ის შემუშავებლები აგროვებენ ფულს რესურსზე Kickstarter. პროექტის რეალიზებისთვის აუცილებელია 250,000 დოლარის შეგროვება, დაახლოებით 2 თვის მანძილზე. Hoverboard-ის მყიდველებს თავისი ეგზემპლარის მიღება შეიძლება 2015 წლის 21 ოქტომბერს. ეს არის დღე, როდესაც Mart McFly მომავალში აღმოჩნდა. კონკურენტების კვალდაკვალ, ჭკვიანი კომპაქტური ტექნოლოგიების სფეროში ჩამორჩენას არ აპირებს Microsoft-ი. ვნახოთ, როგორია მისი Surface Pro 3. Google-მა წარმოადგინა მწარმოებლური 64-ბიტიანი პლანშეტი Nexus 9. Apple-მა გამოუშვა ძალიან მძლავრი და თხელი iPad Air 2. Microsoft-მაც გადაწყვიტა თავის შეხსენება და წარმოადგინა მძლავრი პლანშეტ Surface Pro 3-ის ახალი სარეკლამო რგოლი, რომელიც მისი მტკიცებით შეიძლება გამოიყენონ ნოუტბუქის სრულყოფილ შემცვლელად. რეკლამა იუწყება, რომ Surface Pro 3 ყველაზე ეფექტური პლანშეტია მთელს პლანეტაზე და იმის მიუხედავად, რომ მხოლოდ მომხმარებელს შეუძლია ამ მტკიცებულების მართებულობის სრულად შეფასება, Microsoft-მა გადაწყვიტა შეახსენოს ამ მართლაც უნიკალური მობილური მოწყობილობის საკვანძო თავისებურებები, რათა დაარწმუნოს მაყურებელი Surface Pro 3-ის აღმატებულებს ულებაში მათთვის, ვისაც თავაცურს კონტენტი შექმნა და არ მხოლოდ მისი მოხმარება. Surface Pro 3 აღჭურულია 12 დიუმიანი სენსორული ეკრანით 2160x1440 პიქსელზე გარჩევადობით, მრავალპოზიციური დასადგამით, Tezuel-ის თაობის Intel Core i3-დან Core i7-ამდე პროცესორებით. ცალკე შესაძლებელია კლავიატურის შეძენა. Microsoft-ი აღნიშნავს, რომ მოწყობილობა მიეწოდება წინასწარ დაყენებული Office-ის სრულყოფილი პაკეტით. მუშაობს Windows 8.1-ის საფუძველზე და შეუძლია და ნებისმიერი სამაგიდო აპლიკაციის გაშვება. დადგა დრო გავიგოთ, რა საიდუმლოს მალავს ბევრისთვის საყვარელი სასმელი ჩაი, უფრო კონკრეტულად კი მწვანე ჩაი. პლანეტის მაცხოვრებლების უმეტესობა რეგულარულად სვამს ჩაის, მაგრამ ცირედი ნაწილით უხდება, რომ ამ სასმელში შესანიშნავი გემოსა და არომატის გარდა
დამალულია კიდევ პასუხები კითხვებზე, რომლებზეც მთელი მსოფლიოს მეცნიერები ფჭობენ არაერთი ათწლეული. სინგაპურელი მეცნიერები ამტკიცებენ, რომ მათ შეძლეს ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის მეთოდიკაში გარღვევის მოხდენა. სწორედაც რომ მწვანე ჩაის დახმარებით, მწვანე ჩაის პოპულარული ჯიშის საფუძველზე მკვლევარებმა შეძლეს შეექმნათ კიბოთი დაავადებული პაციენტების ორგანიზმში სამკურნალო პრეპარატების მიწოდების ახალი ხერხი. ორგანიზმში წამლის მიწოდების ახალი სისტემა, რომელიც შეიმუშავეს ბიოინჟინერიისა და ნანოტექნოლოგიების სინგაპურის ინსტიტუტში, გადამზიდავი სახით იყენებს მძლავრ ანტიოქსიდანტებს, რომელსაც შეიცავს მწვანე ჩაის ფოთოლი. ქიმიოთერაპიის ერთ-ერთ უმთავრეს ნაკლს წარმოადგენს ის, რომ ინფიცირებულ ქსოვილებთან ერთად ისკლავს გარშემო მყოფი ქსოვილებისა და ორგანოების ჯანმრთელ უჯრედებსაც. ინფიცირებულ ქსოვილებში წამლის მიწოდების ახალი მექანიზმი აძლევს მედიკოსებს დანაკარგის მინიმიზირების საშუალებას. ასეთი ნანონაწილაკები მუშაობენ თვით დამიზნებადი რაკეტების მსგავსად, რომლებიც პოულობენ ინფიცირებულ უჯრედებს და უშვებენ წამოს უშუალოდ მათ დასამარცხებლად. მოცემულ მომენტში ახალ მეთოდიკას გააჩნია მხოლოდ ერთი ნაკლი. ახალი სისტემით შეშვებული წამლის რაოდენობა გამოდის საკმაოდ მცირე, იმის გათვალისწინებით, რომ მისი შემუშავება შორსაა დასრულებამდე. თუმცა მეცნიერები ოპტიმისტურად არიან განწყობილნი და სჯერათ იმის, რომ მომავალში მათი მეთოდით ისარგებლებს ათასობით ექიმი მთელ მსოფლიოში. ტექნოლოგიური მიღწევების გამოყენება ძალიან ხშირად პრაგმატული მიზნებისთვის ხდება, თუმცა უფრო ხშირად ეს მეთოდები ჩვენს კომფორტს ემსახურება. როგორ გავაკეთოთ ისე, რომ არ მოგვიწიოს ყოველჯერზე ზურგჩანთის მხრებიდან მოხსნა, როცა რაიმის ამოღება ან ჩადება გვინდა? ვოლფი ფეკის შემუშავებლებმა შექმნეს საკმაოდ საინტერესო სისტემა მაგნიტური ჩამკეტებისა და სპეციალური კაბელების, რომლის შესუსტების შემთხვევაში ადამიანი შეძლებს ჩანთის მარტივად გადმოტანა ზურგიდან წინა მხარეს. ამ სისტემის მუშაობის პრინციპის ნახვა უფრო მარტივია ვიდეო რგოლზე. ყველაზე სასიამოვნო ისაა, რომ ზურგჩანთის დამაგრება შესაძლებელია წინ, თუნდაც იმისთვის, რომ მაგალითად დაჯდეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ან ხელი არ შეუშალოთ ლიფტში თქვენს უკან მდგომ ადამიანებს. ზურგჩათის გადაადგილება ზურგიდან წინა მხარეს უზრუნველყოფს თქვენს უსაფრთხოებას იმ შემთხვევაში, თუ ეჭვობთ სადმე თქვენს მახლობლად ჯიბის ქურდის არსებობას. ჩანთის ზურგზე დაბრუნება ისეთივე მარტივია, როგორც მისი წინ გადმოტანა. უბრალოდ აუცილებელია სპეციალური სახელურისა და ჩამკეტის გადმოწევა. ზურგჩანთა დაიკავებს თავის ტრადიციულ ადგილს პრაქტიკულად თქვენი ძალისხმევის გარეშე. მოცემულ მომენტში კომპანია მყიდველს სთავაზობს ზურგჩანთების მხოლოდ ორ მოდელს: Metro და Escape. პირველს გააჩნია დიდი ტევადობა და იდეალურია დიდ ქალაქებში გამოსაყენებლად. მეორე კი მოეწონება ცხოვრების აქტიური წესისა და სპორტის მოყვარულებს. თუ გსურთ რომელიმე ამ ზურგჩანთის შეძენა, შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა crowdfunding კამპანიაში. ზურგჩანთა დაგიჩნდებათ 85 ფუნტი სტერლინგი. თუ პანორამული გამოსახულებების შექმნა გიყვართ, მაშინ შემდეგი სიახლე, რომელზეც გიაბობთ, სწორედ თქვენთვისაა. გერმანულმა სტარტაპმა პანონომ დაასახელა სფერული კამერის ფასი და მიწოდების დაწყების ვადა. ეს კამერა შესაძლებლობას იძლევა შექმნა პანორამული ფოტოსურათების 360 გრადუსზე ყველა მიმართულებით. კამერას გააჩნია ბურთის ფორმა, რომლის ზედაპირზე თანაბრად არის განაწილებული 36 მოდული. გამოსახულების ფორმირებისთვის გაჯეტი დაკომპლექტებულია 3 მეგაპიქსელიანი სენსორებით. შედეგად სურათების ჯამური გარჩევადობა შეადგენს 108 მილიონ წერტილს, ანუ 108 მეგაპიქსელს. პანორამის მისაღებად საჭიროა ბურთის აგდება ჰაერში. ზედა წერტილის მიღწევისას ავტომატურად ამოქმედება ჩამკეტი. გარდა ამისა, პანონო შესაძლებელია დავკიდოთ სპეციალურ სამაგზე ან დავაყენოთ შტატივზე. მოწყობილობა აღჭურულია Wi-Fi ადაპტერით სმარტფონთან დასაკავშირებლად, ასევე USB პორტით. ჩაშენებული მეხსიერება საკმარისია 400 სურათის გადასაღებად. პანონოს მეშვეობით შექმნილი პანორამების მოტრიალება შესაძლებელია ნებისმიერი მიმართულებით, ასევე შესაძლებელია მასშტაბირება. კამერის გამოშვების ორგანიზებისთვის პროექტის მონაწილებმა crowdfunding-ური სისტემის Indiegogo-ს მეშვეობით შეაგროვეს დაახლოებით 1,250,000 დოლარი. სიახლე გაყიდვაში იქნება 2015 წლის გაზაფხულიდან. ფასი დაახლოებით 550 ამერიკული დოლარი იქნება. ჩვენი საათების სფეროში კონკურენცია მძაფრდება. თუ წარმოებლების ერთი ჯგუფი ფუნქციონალურობით ამაღლებს, სხვები უპირატესობას დახვეწილ დიზაინს ანიჭებენ. ნახოთ, რომელ მხარეს ეკუთვნის Tokyo Flash-ი. კომპანია Tokyo Flash-ის სპეციალისტებმა განაცხადეს მათ კოლექციაში არსებული ყველაზე ორიგინალური მაჯის ფეშენ საათის გაშვების შესახებ.
მოწყობილობა სახელწოდებით Tokyo Flash Kisai Edges გამოშვებული იქნა შეზღუდული ტირაჟით, მაგრამ ამის მიუხედავად მათი შეძენა შეიძლება პრაქტიკულად ნებისმიერ მსურველს. სიახლის მთავარ განსაკუთრებულობას თუ არ ჩავთვლით დროის ჩვენების საფირმო და უკიდურესად არასტანდარტულ ხერხს, წარმოადგენს კორპუსისა და სამაჯურის მასალა. არავით არის ზეგამძლე ტიტანური შენაერთი, მსუბუქი ალუმინი და სხვადასხვა ფერის პლასტიკი. მხოლოდ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, სანდლის შავი ხე ან ნეკერჩხალი, რომლისაგანაც დამზადებულია სიახლის ძირითადი შემადგენელი ნაწილები. გარდა ამისა, Tokyo Flash Magic საათები ანალოგებისაგან იმით განსხვავდება, რომ მის დისპლეიზე Kisai Edges არ არსებობს დროის ჩვენების ჩვეული აღმნიშვნელი არაბული ციფრების სახით. ამის მაგივრად ეკრანზე ჩნდება სამკუთხედები, რომლის გამოსახულებას უზრუნველყოფს კონსტრუქციაში ჩაშენებული დიოდური ნათება. მაგრამ შემუშავებლების განცხადებით, მათ პროდუქტზე საათის ცნობა იმაზე რთული არაა, ვიდრე კლასიკურ საათებზე. დისპლეის ზედა ნაწილში მდებარე სამკუთხედები აჩვენებს მიმდინარე საათს. ქვედა ნაწილში კი წუთობრივი მაჩვენებელია, სადაც თითოეული ციფრი წარმოდგენილია მატრიცის შემადგენელი LED სამკუთხედების სახით. თუმცა, Tokyo Flash Kisai Edges არ გააჩნია თანამედროვე ჭკვიანი საათის ფუნქციონალურობა. სამაგიეროდ შეუძლია დაიკვეყნოს მაღვიძარის არსებობით, თარიღის მაჩვენებლით, ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ რეჟიმში მუშაობით, ასევე 12 ან 24 საათიანი დროის ფორმატით. ზეტექნოლოგიური საათის მფლობელს შეუძლია არსებული 6 LED განათებიდან ერთ-ერთის არჩევა. მოწყობილობა იტანება სტანდარტული USB გადამყვანის მეშვეობით. Tokyo Flash Kisai Edges-ის ხის ვერსიის მიმდინარე სააქციო ღირებულება შეადგენს მხოლოდ $109. როცა თქვენთან დამშვიდობების დრო დგება, ეს ჩვენთვის ნიშნავს სამუშაო კვირის დასაწყისს, იმისთვის რომ მომავალი ციფრული დაიჯესტი იყოს კიდევ უფრო საინტერესო. ეს პროცესი კი სწორედ ამ წამიდან უნდა დაიწყოს. ნახვამდის.